ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩემი დებიუტია საავტორო გადაცემის კუთხით, შესაბამისად ნერვიულობ. გთხოვთ ნუ იქნებით მკაცრი შემფასებლები, რადგან თქვენი პოზიტივი დღეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. დღევანდელი გადაცემის თემა შეიძლება ერთი შეხედვით მარტივი და ბანალური მოგეჩვენოთ, თუმცა არც ისეთი მარტივია. მარტივი კი არა, საკმაოდ რთულია. იმიტომ რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ყოველს ინდივიდუალური აზრი გააჩნია და ყოველს სხვადასხვაგვარად შეიცავს. თუ ვინ არის ქალი, თუ ვინ არის კაცი, რა არის სიყვარული, არის კი სიყვარული მარადიული. როდის არის ქალი ბედნიერი? ამის შესახებ პეკატივის მთავარი რედაქტორი და დამფუძნებელი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი მოუწიეთ. გავატონო ქეთი. ამბობენ რომ სიყვარული საკითხია, თვითონ მოხდეს გასინჯული რომ შეიგრძნოთ და რა სიყვარულის შესახებ. ეს ხელი მე გასინჯული. კი და იმედი არის რომ ჯერ არ მოუჭრია ჩემთვის კბილი, იმიტომ რომ დღემდე ამ ხილს ვსინჯავ. ბოლომდე არ ჩამიმთავრებია. საინტერესოა, თქვენი აზრით ვინ არის კაცი? მე მაგალითად ველოდი იმ შეკითხვას, რომ ასეთი ამხელა ხილი რა იყო და მე გიპასუხებდი აუცილებლად. კარგი, მაშინ ვინ არის კაცი? თქვენთვის ვინ არის კაცი? არა, საერთოდ მოდი ზოგადად ვიტყვი ჯერ ვინ არის კაცი. კაცი არის თუ ეკლესიურად ვიტყვით და ჩვენი საღვთო გამომდინარე ვიტყვით, კაცი არის მონაღვთისა და უფლის ხატად შექმნილი ადამიანი. რა თქმა უნდა, ადამიანის მოდგმა, ისევე როგორც ჩვენ, ქალები, ამბობენ რომ ჩვენ კაცის ნეკნიდან შევიქმნით, ნუ ეს ასე გვასწავლიან ყოველ შემთხვევაში და მე ამით რამდენად ნეკნიდან ვიქეცი კაცის ნეკნიდან ადამიანად რამდენად ჩამოყალიბდი, მაგრამ ეს მე სადღაც მომწონს კიდეც და თუ რატომ მე ამას ახსნი. და თვითონ მამაკაცი, რადგან უფლისგან შექმნილი არის თავის ხატად და არის მონაღვთისა, ესე იგი მამაკაცი არის თავი ამ ცხოვრებაში ყველაფრის. ანუ თქვენ თვლით რომ ოჯახის თავი მამაკაცია? კი. ოჯახის თავი მამაკაცია და არა მარტო ოჯახის. სხვათა შორის სამყარო შექმნა, რატომღაც ყველას ასე გვეჩვენება ღმერთი ხო არ გვინახავს. არ გვინახავს, ხო? მაგრამ ყველას წარმოგვიდგენია ღმერთი ქალად წარმოგვიდგენია? არა. წარმოგვიდგენია რატომღაც რომ მას მამაკაცის სახე აქვს, რა თქმა უნდა, წვერები და ასე შემდეგ, ხო? ანუ სრულყოფილება წარმოგვიდგენია რომ შეიძლება ხო არ შეიძლება ხო არ იყოს. ხო, ყველაფერი დასაშვებია ამ ქვეყანაზე რა შეიძლება იყოს და რა არა, მაგრამ მე მოდი ჩემი წარმოდგენებით ვიქნები და ვიტყვი, რომ რადგან ღმერთი წვერებია, მამრობით სქესად წარმოგვიდგენია, ესე იგი და ის არის სრულყოფილება ამ ქვეყანაზე, ამ სამყაროში უფრო სწორედ უკაცრავად. ესე იგი მამაკაცი უნდა იყოს აი ასეთი სრულყოფილი მეტნაკლებად თავისი ცოდვებით, იმიტომ რომ ის მოკვდავია, ღმერთი უკვდავია. და რაც შეეხება ჩვენს მაცხოვას, ის ხომ ნახევრად ადამიანია, ნახევრად სული, ხო? უფლის ძეთ წოდებული, სული წმინდისაგან შექმნილი, რომელსაც დედა ყავდა ღვთისმშობელი ადამიანი. და ამიტომ უფალი ხომ მამაკაცია. ესე იგი, რადგან ღმერთმა შექმნა კაცი ხატათვისად, ისევე ვიმეორებ, და ეს ადამიანი, ეს კაცი არის მოკვდავი არსება, ბუნებრივია მოკვდავი, იმიტომ არის, რომ მან თავის დროზევე ჩაიდინა ცოდვა და ახლა იმ ცოდვებს იმტის. და მთელი ცხოვრება სინანულში არის ამ ცოდვების მოსანანიებლად. მაგრამ მიუხედავად აი ამ ცოდვებისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მამაკაცი არის ცხოვრების გამგებელი ოჯახშიც და ოჯახს გარეთაც. ანუ მამაკაცს აქვს პირველი სასმისი. მე ასე ვთქვი. ქალი არის ისევე დავუბრუნდები აი ამ გარჩევას და ვიტყვი რომ ქალი ეს არის მხევალი მისი, ანუ მონაღვთისა და მხევალი მისი. ესე იგი, ქალი არის მამაკაცის მორჩილი. ოღონდ მორჩილი ეს არ არის სულიდადები. მორჩილი ეს არ ნიშნავს მონობას.
მორჩილი ეს არის, რადგან მამაკაცი არის პირველი სიმი, ასე რომ ვთქვა, ქალი მას აი ამ სიმს კარგად უწყობს, ხმას კარგად უწყობს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, მამაკაცი ხომ არის საწყისი, მამაკაცი ხომ არის ეს ყანწი, მამაკაცი არის პირველი სადღეგრძელო, ასე რომ ვთქვა და ასე შემდეგ. და ქალი არის მისი ნეკნისაგან შექმნილი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ქალი არის მისი მიწამებელი და რატო? ქალმა შექმნა იგივე მამაკაცი, ხო? ჩვენი მაცხოვარზე ვიტყვი. ქალმა შექმნა. რომ არა, მარიამი ალბათ ძე ღვთისა ასე გამორჩეულად ვერ დაიბადებოდა. და ჩვენ ვერ ვიქნებოდით მისი მიმდევრები. რომ არა, მარიამი მისი კალთა ვერ გაზრდიდა ასეთ საოცრებას. რომ არა, მარიამი ალბათ და რომ არა ქალი მარიამიდან გამომდინარე, მოდი აი ასე ვთქვათ, ქალი რომელიც უკვე მამაკაცისთვის არის რაღაც განსაკუთრებული კულტი, იმიტომ რომ იესოს განსაკუთრებულად უყვარდა დედა. ხო ასე არის და განსაკუთრებული პატივი და იმიტომაც ხო, რა თქმა უნდა. და აი შენ წარმოიდგინე, მე რაღაც უცნაურ რაღაც ახსნებს ვაკეთებ, რაღაც ახლა მაყურებელი ამას როგორ მიიღებს, მაგრამ მაინც მგონია რომ ჩვენ ალბათ დედა ღვთისმშობლის ხატად ვართ შექმნილები. ანუ ქალი მისი ხატია. ამიტომაც და მამაკაცს ააკავშირებს ღმერთთან და სიყვარულთან. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ თავად ღმერთმა შექმნა ადამიანი, ხო? და ნეკნიდან თავად ღმერთია სიყვარული თქვენ აზრით. რა თქმა უნდა, თავად ღმერთია სიყვარული. უნებრივია, თავად ღმერთია სიყვარული. თუ შენ არ გიყვარს აქამდე მივალ, კარგი? და ვიტყვი მაგასაც ზუსტად სიყვარულზე, რატო არის თავად ღმერთის სიყვარული და მე რა არის საერთოდ სიყვარული, ალბათ მაგ კითხვას დამისვამ. მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ქალი ეს არის კულტი იმისა, რომ მამაკაცი აღმერთებდეს მას. ესე იგი, მამაკაცი არის პირველი სიმი, მაგრამ ეს პირველი სიმი აღმერთებს იმ არსებას, რომელიც მისი ნეკნიდან შეიქმნა. და ეს გაღმერთებული ნეკნიდან შექმნილი არსება ხდება მისი ბრძანებელი, ოღონდ არა ცუდი გაგებით. იმიტომ რომ რადგან ქალს ეძღვნება ყველაფერი აბსოლუტურად, სიმღერიდან დაწყებული, შესაძლოა ითქვას, ყველაფერი ლამაზი, ყვავილიც კი, აი ყვავილში მამაკაცი არ მოიაზრება, ყვავილში მოიაზრება ქალი, სინაზე, სიყვარული. ესე იგი, ქალი ვინ ყოფილა? ქალი ყოფილა იმ პირველი სიმის კიდევ წინა სიმი? არ ვიცი ვინ არის. ესე იგი, ამ პირველ მეორე ადგილს ვერანაირად ვერ ვანაწილებ, იმიტომ რომ კაცისთვის ცხოვრება არაფერია, თუ არა ქალი. და ქალისთვის ცხოვრება არაფერია, თუ არა მამაკაცი. იმიტომ რომ ქალი ცხოვრობს იმისთვის, იმ ერთისთვის და კაცი ეძებს იმ ერთს, ვისი გულისთვისაც ამ ქალმა უნდა იცხოვროს. საინტერესოა და თქვენ მაყურებელს დასაწყისში უთხარით, რომ გასინჯული პოდკასტი და მაინტერესებს როგორია შეყვარებული ქალი ან როგორია შეყვარებული ფექსისი. როგორც გინდათ თუ გინდათ ზოგადად. არა, ზოგადად არა, მე აქ არაფერი არ მაქვს დასამალი, იმიტომ რომ სიყვარული არ არის არც დასამალი და არც სასირცხო რამ. ეს ის გრძნობა, რომელიც ალბათ რომც არ ილაპარაკო ამ გრძნობაზე, თვითონ თვალები ყიდიან. ადამიანი, რომელსაც თვალებში ეს ხილი არ უდგას, იმან რაც არ უნდა ილაპარაკოს, რომ ის შეყვარებულია, ვერავინ დაიჯერებს, იმიტომ რომ სიყვარული რაც არ უნდა მძიმე იყოს ადამიანისთვის, ხო, რაღაცა მძიმე შეგეგებით. იმ ადამიანს მაინც ხილი უდგას, იმიტომ რომ ქალი დილით რომ დგება, შეყვარებული ქალი. ეს აუცილებლად იპრანჭება იმ თავისი შეყვარებულისთვის. ეს გაპრანჭული ქალი მე შინაგანად გაპრანჭვას ვიძახი, მაგრამ შეიძლება გარეგნულადაც, რა თქმა უნდა, ის თავს აწონებს ყოველთვის თავის შეყვარებულს. თუ გვერდით ყავს, თუ არ აყავს გვერდით, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა, ის იმისთვის ლამაზდება, იმისთვის ცხოვრობს, იმისთვის სუნთქავს. რაღაცა თავის სიყვარულს თვითონვე
თავის სხეულსა და სულში და გულში ქმნის. რაც შეეხება ჩემს ვაშლს, ეს ვაშლი რა არის ხილი, რადგან მას ვაშლზე გადავედით. მე ძალიან დიდი ხნის შემდეგ ვიგემე ეს ხილი. მთელი ცხოვრება მოცნებობდი, რომ ყოფილიყავი შეყვარებული. წარმოიდგინე, რომ მოცნებობდი. იმიტომ რომ ძნელი იყო ალბათ ჩემს თავში სიყვარულის აღმოჩენა. როგორც ჩანს, მე ცხოვრებაში ვერ შემხუდნენ ის მამაკაცები, რომლებიც მე ჩემგან მიიღებდნენ სიყვარულს. თუმცა მეგონა რომ მიყვარდა, ამიტომ რომ მთელი ცხოვრება მაინც რაღაცნაირად ისე ვიყავი, რომ ლამაზი გოგო ვიყავი, ახლა ვინც მიცნობს ალბათ ის თვითონ იტყვის, რანაირი ვიყავი და როგორი ვიყავი. რაც ნელი ეცი მაგ სიტყვის მოსმენა ახლაც უშვენივრად გამოვიყურებით. მინდა რომ ვიყო ლამაზი, ისე ვისქეთ სესიაშვილი რომელიც ვიყავი. ხო და აი ეს მეგონა რომ მიყვარდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ არ მიყვარდა. თუმცა ერთი ვირტუალური სიყვარული მქონდა. ოღონდ ვერ შედგა ის სიყვარული, ადრე. ბევრი წლების წინ. მერე მოხდა ისე, რომ ჩემი ოჯახი შედგა პატარა გოგონა ვიყავი. მაგრამ იქ სიყვარული არ იყო, ჩემი მქონდა. და ის ჩემი მძიმე ეს ჩემგან იყო ძალიან რთული მიდგომა იმათ მამაკაცის მიმართ, ვის გვერდითაც მე მომიწია გარკვეული წლების მანძილზე ცხოვრება. და ლექსი იყო მღეროდი თუ ცეკვავდი, ლექსს წერდი თუ მოთხრობას წერდი თუ საერთოდ რაიმე წერდი, ჩემი შემოქმედება ეძღვნებოდა ყოველთვის, ესე იგი, რა თქმა უნდა, გარკვეული მეტი წილი, ჩემი შემოქმედებისა ეძღვნებოდა სიყვარულს. მე ვიძახი შემოქმედებაში არა ჟურნალისტიკას არ გულისხმობ, სხვა ხატულ შემოქმედებას ალბათ. და იგივე თუნდაც ცეკვა, მე ახლა იმიტომაც ვია ეს რაღაცა, რომ მე მინდოდა ის ქეთსიცეთი დაუდგარი ვარმაყურებლის წინაშე, ვინც ამ ბოშკაბაში იცნობდა მას. ეს არის ეგრეთ წოდებული სკივრიდან, ნაფტალინიდან ამოღებული კაბა, როდესაც მე ბედნიერი ქალი ცეკვით გამოვხატავდი რაღაცას და ცეკვავდი ბოშკს. მაგრამ ეს წლები წავიდა. ახლა ცოტა სხვანაირად მაქვს ცხოვრება. მე გარკვეული წლების შემდეგ შემდგა ის ადამიანი ცხოვრებაში, რომელმაც არ დაანება ბრძოლას თავი ჩემი გულისთვის. და იბრძოდა მიუხედავად იმისა, რომ მე ამ მამაკაცს არასოდეს მაძლევდი იმის საშუალებას, რომ მე გამომეხატა მის მიმართ გრძნობა, იმიტომ რომ არ მიყვარდა. მაგრამ ამ ადამიანმა თავისი ბრძოლით მომხიბლა და მე დავინახე, რომ ფილმი ძალიან სიმპათიური ყოფილა. ეს გახლავთ ჩემი მეუღლე ზაქარია. და ამიტომაც მე მადლობელი ვარ უთის, რომ ამ ქვეყნიდან არ გავყავარ ამ დიდი გრძნობის განცდის გარეშე. თუმცა ეს ჩვენი სიყვარული ძალიან ძიმია და დამხმელი ძალა. ანუ გასვლა. ხშირად კამათობთ, ხშირად გავშვებით, მაგრამ მოესწრებით და შეგვიძლია. ამიტომაც გწევდება ალბათ. და ეს არის რომ ეს გრამიჯერაც ვიჩხუბები, მეჯერ ვფიქრობ, რომ მორჩა დამთავრდა, მე მისგან გავიქცევი. ძალიან დიდი აღმოჩნდა ეს ფილმი. ასე რომ ალბათ ეს ის კაცია, რომელმაც დამონახა ის სტატიის, რომ ის ჩემზე ბევრად ძლიერია. კაცი უნდა იყოს ქალბრძლიერი. აუცილებლად. სადაც ძლიერი ქალი სუსტად იქნობს თავს. ძლიერი ქალი არა, საერთოდ ცხოვრებაში ძლიერი ქალი, კი ურთიერთობაშიც და ძლიერი ქალი არის
მაშინ როდესაც ის ძალიან სუსტია და სუსტად გრძნობს თავს. მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ აი ეცეთ რა არის ხო ძენს უთქვამს ყოველივე მარტივი არის ძალიან რთული. რომ გეჩვენება რაღაცა მარტივა, ის საკმაოდ რთულია. აბა მოდი და დაწერე ნაწარმოები საკმაოდ ლაკონურად, მოკლედ და ყველაფერი თქვი. არ გამოგივა, შენ ხო გონია რომ თითქოს მოკლედ დაწერილი ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე გრძლად დაწერილი პირიქით. რაღაც რომ მარტივად გეჩვენება, ყველაზე რთული სწორედ ის არის და როდესაც ქალი ხარ, უნდა იყო ქალი, აი ქალი მთელი შენი მონაცემები, მთელი შენი აღნაგობით, ჰაბიტუსით, ვიზუალობით, ჟესტიკულაციით, ყველა მანერით, ყველაფრით აბსოლუტურად და როდესაც აი ასეთი რაღაცნაირი ჰაეროვანი, ხავერდოვანი ქალი ხარ, სწორედ მაშინ ხარ ძლიერი. თითქოს სუსტი ხარ ესეთი ჰაეროვანი რაღაცნაირი და დახმარების სურვილი რო უჩნდება მამაკაცს. რომ აი შენ არსაც აიქცე, რაღაც არ გეტკინოს და აი ამ დროს რომ მოდის და შეგაშველებს. ახლა რა შეეხება ეს ქალი აი ამ თავისი ქალურობით არის ძლიერი. იმიტომ რომ მან მამაკაცს გაუღვიძა სურვილი მისთვის ხელის შეშველების და ქალის იარაღი პირველ რიგში, ქალის სიძლიერის იარაღი არის მისი გარეგნობა, რომელიც მომნუსხველია და მეტად ქალურობას ძენს მის ქალობას. მაგრამ აი როდესაც შინაგანი, არა უпроსტოდ გონიერებაც ერთვება მის აი ამ ძალიან ნამეტან ქალურობას და ის ხდება რაღაც სინთეზში მოდის ჭკვიანი ქალი და გარედან ლამაზი. საოცარია ხო ასეთი შერწყმა ძალიან იშვიათია, იშვიათად ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ქალი, ჰაეროვანი ქალი, რატომაც მამაკაც გონია რომ ყოველთვის არის მარტივი და სულელი. ნუ, ცოტა შტერი. კი, ესეც მისი სიძლიერია ქალის. არა, ქალი კი არ ანახებს ამას. ის თვითონ ესა ხელოვნურად განაზებული ქალი, ეს ყველაზე საშიშია, ყველაზე ძალიან საშიშია, იმიტომ რომ იმაში პირფერობა და ძალიან მძიმე რაღაც დევს. ეს არ არის სიძლიერე, ეს პირიქით იმ ქალის სისუსტეა. მე სხვა სისუსტეზე ვლაპარაკობ, ბუნებრივად უნდა იყოს შენ ასეთი ქალური. ქალი როდესაც ჩხუბობს და ქალი როდესაც ყვირის, ის ქალი ძალიან სუსტია. ქალი როდესაც მშვიდია და ქალი როდესაც ღიმილიანია, ის ქალი მაშინ არის ყველაზე ძლიერი. აი როგორ გითხრა, ქალის სიძლიერე სისუსტეა. ქალი რომელიც ჩხუბობს, ის სუსტია, მართლა სუსტია. ქალი რომელიც მშვიდია, ის ძლიერია. მან იცის რომ ის მშვიდად ადგება და გავა და ყველაფერს მიატოვებს და მას უკან აუცილებლად ფეხდაფეხ გამოყვებია, იმიტომ რომ ის ძალიან მაგარი ქალია. აი როგორ გითხრათ, ესე იგი ქალის სიძლიერე ყოფილა მისი სილამაზე და გონიერება. მე თვითონ ვერ გავიგე ჩემი პასუხი. მაგრამ ალბათ ასეთია, არ ვიცი. არა. ხორბაში მხოლოდ ერთხელ ისება. თუ შეიძლება რომ ეცეთ რა შეესაქმე ცხოვრებაში სიყვარული ალბათ იმდენჯერ მოდის, რამდენჯერაც ადამიანი შეძლებს ამ სიყვარულის მიღებას და გაცემას. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მიღება ბევრჯერ შეიძლება და გაცემა მხოლოდ ერთხელ. ესე იგი, მე ადრე მეგონა, რომ სიყვარული ბევრჯერ მოდის. და სიყვარული იმდენჯერ მოდიოდა, რამდენჯერაც გულის კარს გაუღებ. არა, ტყუილია, რამდენჯერაც გულის კარს გაუღებ, ესე იგი შენ მხოლოდ ძიებაში ხარ. აი, როდესაც შენ თვითონ მიხვდები, რომ გასცემ უკვე, როდესაც დაიწყებ ამ სიყვარულის გაცემას, ანუ შენიდან, როდესაც გავა ეს გრძნობა, აი მაშინ ყოფილ ხარ შენ შეყვარებული და ეს მხოლოდ ერთადერთხელ ხდება. მე არ ვიცი კაცის ამბავში როგორ არის ეს, მაგრამ ქალი მხოლოდ ერთხელ არის. ანუ პირველი სიყვარული, პირველი ძელი და უკანასკნელი. რა თქმა უნდა, და ეს პირველი სიყვარული როდის მოდის, მე ვერ გეტყვით. ვის როგორ? როგორია ბედნიერი ქალი თქვენი აზრით? ბედნიერი ქალი?
ბედნიერი ქალი არის მაშინ, როდესაც ამ ქალს სხივი არ უკრება თვალში. ქალის სარკე და ქალის ცხოვრება არის თვალი და არის სახეზე ნაკვთების მოძრაობა. ქალი, როდესაც ნაკვთს ცოტა ნერვიულად ათამაშებს, ან ძალიან ცივად დგას და ეს ნაკვთი საერთოდ არ უთამაშებს, ის ქალი არასოდეს არ არის ბედნიერი. რაც არ უნდა ეცადოს, რომ თვალში კონდეს ღიმილი. აი, როდესაც ქალს თვალში ის სხივი აქვს, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოს და რაც არ უნდა ნაწყები იყოს და გულმოკლი, იმას მაინც აქვს ის ბედნიერების სხივი, როცა მას უყვარს. ქალი როცა გადაწყვეტს გასვლას, აი მაშინ იქ უკვე ამთავრებს და მას აღარ უყვარს. როდის მიდის ქალი კაცის? როდესაც მას ღალატობენ. ოღონდ ღალატი სხვადასხვაგვარია. ეცე რა მომენტია, აი მაგაში ალბათ მამაკაცი ასეთ პასუხს გასცემს, რომ ის ვერ პატიობს ქალს ღალატს და მე წარმოიდგინეთ, რომ ბევრი მამაკაცი ვიცი, რომელიც აუცილებლად პატიობს ქალს ღალატს. რატომ იცით? იცით რატო პატიობს კაცი ქალს ღალატს? იმიტომ რომ კაცი არის დამნაშავე, როდესაც მას ღალატობს ქალი. მაგრამ ქალი არასოდეს არ არის დამნაშავე ღალატში. თუ ქალი გადადგამს ნაბიჯს, ესე იგი ის გვერდზე მყოფი მამაკაცი არის სუსტი. ხო, მაგრამ როდესაც კაცები ღალატობენ ქალებს, ხშირად ქალებს არა, ეს ნების ეცით რა შეესახმე, კარგი ცოლი და ცუდი ცოლი არ არსებობს. ქალი კარგია, უბრალოდ მას ხელშეწყობა ჭირდება. მე ცოტა ხნის წინათ თქვი, რომ ქალი არის ეს ისეთი არსება, ჰაეროვანი გარეთ მოგვიდა და შინაგანად არის საკმაოდ გონიერი, თუმცა კაცი შტერი გონია. და აი კაცს რო უჩნდება სულმელი, რომ ამ ქალს მიეხმარის, ან ხელი შეაშველოს მარწა იცის, ქალი მარწა იყვანოს. ის ხო ისეთი ჰაეროვანი, ის ხო ისეთი ნაზი, ის ხო ისეთი რაღაც საოცრება არის და აი ქვეყნიდან მოსული რაღაცა სიმაზე, ანუ მოკლედ და ყველაფერია ქალი. აი წარმოიდგინე, რომ აი ასეთი ქალი როდესაც შიგნიდან გაბრაზდება, როგორ იცი? შვიდად რომ გაბრაზდება. ის ქალი მაგრამ როდესაც იხმარებს გარემო და რაღაც ესე ის ჯერ არ არის გაბრაზებული. ის ჯერ სუსტია. აი ქალი როცა მიდის, მაშინ არის ძლიერი. იცით რატომ? იმიტომ რომ ის მამაკაცი, რომელიც მას მისდევდა, რომ ქარს ის ქალი არ წაეყვანა და შეშველებოდა, ის კაცი იმ ქალს ძლიერად მოეჩვენა. მაგრამ სწორედ ის კაცი დაიბნა ალბათ, რაღაცა დაემართა და ის კაცი სუსტი აღმოჩნდა. კაცი როდის ღალატობს, იცით ქალს, როდესაც თავის თავში სისუსტეს დაინახავს, როდესაც დაინახავს, რომ ის ქალი მასზე უფრო ძლიერია. მაგრამ არის მეორე მომენტი, კაცი მიდის ქალისაგან იმ მომენტში, როდესაც ის ქალი არ უყვარს. სხვა შემთხვევაში ის კაცი ქალისგან არ წავა. კაცი, რომელიც ქალზე არის შეყვარებული, იმ ერთზე, რომელიც მან იპოვა ცხოვრებაში, ის ჯოხით რომ სცემა არ წავა. ხო, მაგრამ კაცი მაშინ მიდის ქალისგან, როცა ის ქალი არ უყვარს. ხო, მაგრამ ხშირად კაცები ამტკიცებენ, რომ ცოლები უყვართ, მაგრამ სხვა ადამიანის მიმართ ნება უჩნდებათ, ანუ ტოლვა და ამიტომ ღალატობენ. არა, მე უკვე ახსენე ეს. არ არსებობს, რომ სხვა ადამიანის მიმართ გაუჩნდეს ნება და ტოლვა, მაშინ, როდესაც ის თავის ქალბატონზეა შეყვარებული. შეუძლებელია, იმიტომ რომ მას შეუძლია იმ თავის სიყვარულს მისცეს ის ყველაფერი. და მას ასწავლოს სიყვარული, რომ აი ეს ქალი მუდმივად იყოს მასზე შეყვარებული. და როდესაც ამ ქალში გადაიტანს ყოველივე იმას, რაც სხვებს უნდა გაუნაწილოს, ის უნება იქნება, ტრფობა იქნება თუ რაღაცა სხვადასხვა ხერხები, მაშინ ამას ის თავისი ქალბატონი არ ყვარებია. როგორ შეიძლება, რომ მას უყვარდეს ქალი, იმით უმეტეს თუ ცოლად უზის ის ქალი და გარბოდეს სხვაგან. ნამდვილად.
კაცი მიდის ქალისგან მაშინ, როცა მას ის ქალი არ უყვარს და ქალი მიდის კაცისგან მაშინ, როდესაც დაინახავს, რომ ის კაცი სუსტი აღმოჩნდა. ანუ კაცისგან წასული ქალი ისევ კაცის დანაშაულია. რა უნდა რა თქმა უნდა, აი მე ვაღიარებ ჩემს შეცდომას სიყვარულთან მიმართებაში. მე ჩემს მეუღლეს ყოველდღიურად ვერ ვაძლევ მოფერებით სიყვარულს, ანუ ნაფერებს სიყვარულს ვერ ვაძლევ. იმიტომ რომ მე ჩემს საქმეში ვარ დღე და ღამ ჩართული, მაგრამ მე თვალებში მემჩნევა რომ მე ჩემი მეუღლე მიყვარს და მე ამას ყოველგვარი სარკეში ჩახედვის გარეშე ვგრძნობ, მე თვითონ ვგრძნობ. რა თქმა უნდა, ის რომ არ გრძნობდეს, მაშინ ამ მომხერებელ სიყვარულს არ გაუჩერდებოდა. მან იცის ის დარწმუნებულია, იმიტომ რომ მე თვალებით მას ველაპარაკებ. აი ეს ანალოგიურად თვალებით ველაპარაკებ, მიუხედავად იმისა, რომ გითხარი, ჩვენ თუ რისას თუ ვიჩქობთ. იქ არის რაღაცა საოცნება. ის არის მგრევად, მტრევად, ყველაფერი ოღონდ ეს საგნების და არა გრძნობების. და შემდეგ ვთქვათ, ერთმანეთს ცოტა ხანი გავცილდებით, ოღონდ ამას აკეთებს ჩემი მეუღლე. მაგას ვეძახი ის გასტროლებზე მიდის. ცოტა. ის ერთი, ხო არა, არანაირი მივლინება, გასტროლები რა თქმა უნდა ბჭყალებით, ის მიდის აუცილებლად თავის რომელიმე მეგობართან. და იქ ცოტა ხანი დაისვენებს. რომელიც ცდილობს მერე შევიგებას. იცით, არც ერთი არ ვცდილობთ იმას. არა, არა, ჩვენ აქ ერთმანეთს არ ვუყურებთ, რომელი გადმოდგამს ნაბიჯს. არც ერთ შემთხვევაში ჩვენ ორივე ერთდროულად მივდივართ ერთმანეთთან. იმიტომ რომ სულ ერთია რომელი შეაღებს კარს პირველი. ჩვენ აქ პირველ მეორეობას არ ვიწყებთ. აი ამაშია მთელი ძალა ამ სიყვარულის. როდესაც მე დავიწყებ იმის ლოდის, აი მან გადმოდგას ნაბიჯი და მე ეს იყო რა, ბავშვური. კი, არა, როგორ არა. უნდა კონდეს. ამ პარტნიორობაში არ უნდა გადაიზარდოს, ხილში არ უნდა გადაიზარდოს. თუმცა მე რა განხარი ვარ. მაინც მამაკაცის დაშინება და ამიტომ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემს მიერ კარგი გაღება, ეს არ თუნდაც კაპიტული საფი შეხვედრა, მაგრამ მაინც შეხვედრა ეს ნიშნავს. ქალბატონო კეთი, ეჭვიანობა თუ არის ურთიერთობაში საჭირო და თუ კლავს გარკვეულ დონეზე ეჭვიანობა არის რაღაცა ალბათ კომპონენტი, შემადგენელი რაღაც კომპონენტი სიყვარულისა, მაგრამ მე ზუსტად ვთქვი, რომ მე ჩემს წინა ცხოვრებაში, ასე თუ შეიძლება ითქვას, ანუ წინა ოჯახში, მე ძალიან დამღალა ეჭვიანობა. როდესაც ეჭვიანობდნენ და მე საკმაოდ აღლილი ვიყავ. მე რომ გითხრათ, რომ ზაქარი არ არის ეჭვიანი, მომიტყუები, მაგრამ არ არის შეურაცხმყოფელად ეჭვიანი. აი, კიდევ მეორე ჩხუბები მქონია, მაგრამ მქონია თავიდან რაღაც ეჭვიანობის მომენტები, იმიტომ რომ მე ისიც არ მივარ და ინტერნეტს მახსენებდა, მაგრამ ის შეურაცხმყოფელი ეჭვიანობა რაც შეიძლება მე როგორც ქალი გამანადგუროს, ეს არ არის. არც მე არ მახსენებ, მაგრამ ერთხელ მქონდა მამაკაცი და სადაც არ ყოფილა გასული. ეს ძალიან ისე გაიგო ეს ამბავი, მაგრამ მეორე ამას არ გამარჯვებულა. როდესაც რაღაც ნელდება და თუ განელდა და შენ დაიწყე ჭვიანობა, იქ ურთიერთობას აზრი აღარ აქვს. მაშინ უნდა გაეცა. თვით
არა რომ ასაკის მათემატიკასთან ერთად სიყვარული შეიძლება და არის ესეც მე ადრე მეგონა ასაკეთი გარკვეულწილად მაქვს. სპეციალურად ორივე ტოლები ვარ. ზუსტად ორივე ვარ. პრინციპში ასაკის გამოიყენება სამოსახლო და იმას ახარიებია მეტევარი და წარმოიდგინეთ რომ ამ წელი ერთად ვარ ჯერჯერობით ხილი არც ერთად არ მან ადამიანის ანატომია კარგად იცის და პირველ ხანებში არა ეს არ არის დიდად გამართლება ან არ გამართლება უბრალოდ პირველ ხანებში მიჭირდა კიდეც ექიმი კაცის ცოლობა იმიტომ რომ ძალიან ძნელია როდესაც მან ყველაფერი აი შინაგანი ორგანოები და რაღაცები იცის და ის ექიმის თვალი ძომობს და წონი და რაღაცებს ეს იყო საოცრად დამღლელი მეც არანაკლები პროფესია მაქვს რა თქმა უნდა არანაკლები კი არა საკმაოდ საინტერესო ჟურნალისტი ვარ და მე ვფიქრობ რომ ეს საქმე საკმაოდ ძლიერია ყველა პროფესიასთან შედარებით და ყველა სპეციალობასთან შედარებით მე ახლა ალბათ უნდა გითხრათ რაში გამოიხატება მისი სიძლიერე თუ არა როგორია კარგი მეუღლე კარგი მეუღლე აუცილებლად ყურადღებიანი უნდა იყოს. დაიწყე ახლა მე, ალბათ ჩემი მეუღლე რომ მოусმენს უყურებს ამ გადაცემას დაიწყებს რა. ერთმანეთს ერთი საუბარი გვაქვს ამას გადმოხდა. ეტყვის რომ აი დაიწყო ახლა თავისებური. აუცილებლად ყურადღება საჭიროა. თუ ქალს ოდნავ მოაკბდა თავისი საყვარელი მამაკაცისგან, ახლა მე ხას უსმენს საყვარელი მამაკაცი და არა ქმარი და ძოლი. იმიტომ რომ ის ქმარი პირველ რიგში შენი საყვარელი მამაკაცი უნდა იყოს. უფრო სწორედ მე სტატუსებად ჩამოვაყალიბე, დავხავი სტატუსებად. ვინ არის ქმარი და ცოლი ერთმანეთის პირველ რიგში შეყვარებულები უნდა იყოს ერთმანეთს. ის ჩემი საყვარელი მამაკაცი უნდა იყოს, ეს მე კი მისი საყვარელი ქალი. ანუ საყვარელი, რა ისეთქვა. მესამე, მეგობრები უნდა იყოს, აუცილებლად. და ბოლოს ცოლ-ქმარი, ვალდებულებები. რომ მე მას გამურეცხო, გამომთავო, მიხედო და ასე შემდეგ. და მან სახში მეტანოს გარკვეული რაღაცები, რაც საჭიროა, მიხედოს ოჯახს და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ის პირველი სამი არ არის წინ, ეს არის ვალდებულება, სადაც აი როგორ ხარ იცი, აი შენ სულეთია რა, რაც გააკეთებდი და მოკლედ ვალდებულებები თქვა. მე თუ ჩემმა საყვარელმა მამაკაცმა დღის განმავლობაში არ მოგიკითხა. დანაირადაც არ უნდა იყოს ის საქმეში ჩართული. ან მე. რა თქმა უნდა, მე მან უნდა მომიკითხოს კომუნიკაციის საშუალებები და სპეციალისტ არის ყველა იმას საშუალებას რომ მე მან მომიკითხოს და გაიგოს უბრალოდ როგორ ვარ. თუ არ მომიკითხა, მე ძალიან ვაფრთხილებ. ეს მამაკაცმა აუცილებლად უნდა მოიკითხოს ცოლი. რა თქმა უნდა, ცოლი. და ერთმანეთის სუნთქვა თუნდაც ტელეფონით უნდა გაიგოს. აუცილებლად. და იმ ტელეფონში ერთმანეთის თვალებს უნდა შეგახსნათ. და ერთმანეთს თუნდაც სიტყვებით უნდა ეთერებდეთ. აუცილებელია რომ კაცი გრძნობდეს და ქალი გრძნობდეს მის საყვარელ ადამიანს რა ჭირდება. ანუ ქალმა შეიძლება სწავლოს თავის საყვარელ მამაკაცს და აუცილებლად რაღაც ჭირდება, მაგრამ მამაკაცის სულიერს უნდა უკეთებდეს. ერთი ცალი დიდი მოიწება ის როშანი. რა თქმა უნდა, თუ ერთ ლექსს ეტყვის თუ რაღაცა არ აქვს
მაგრამ მან სურპრიზები უნდა უკეთოს და აუცილებლად რაღაც უნდა ლამაზი არ იყოს. კიდევ მიმეორებად ლექსი იქნება, ტექსტაცმელი იქნება, ყვავილი იქნება, სუნამო იქნება, არა აქვს ამას მნიშვნელობა. საყვარელი მამაკაცისგან მიღებული და საყვარელი ქალისგან მიღებული ყველაფერი საყვარელია. ამიტომ ყურადღება და სურპრიზები არის ეს. აუცილებლად და ერთგულებაზე ვილაპარაკეთ. ქალბატონო მოყოლისთვის არის ჩემო არ არის თავიდან კი, ჩემს მეუღლეს თავიდან ძალიან დარბეშებოდა ჩემს საქმიანობაზე, სიმართლე და იყო პერიოდი, როდესაც მას ძალიან გაუხარდა 9 წელი იზოლებით გაჩერებული რომ ვიყავი და მან დაინახა როგორც იქნა დიასახლისი კეთსესიაში. და მე ეს ოთემის ასოწარკვეთა. მართალია მე ჩემს მეუღლეს აბსოლუტურად ვცდილობდი რომ ახლა სახლში ვშრომი ყველაფერს ეკეთებდი შესაძლებლობა საქმეში არ ვიცოდი მაგრამ მასწავლა საქმის გაკეთება ყველაფერი მან მასწავლა მაგრამ ვაკეთებდი ვალაგებდი ვიყავდი დიასახლისი და ვიოდი ჩვენთან ყველაფერი დისციპლინები მაგრამ ეცეთ მან დაინახა რომ მე ამით დაიბოდი ეს ის მაგრამ მე არ მე არ ვიყავი მე ვხვდებოდი მე მართლაში და მე ამას ძალიან დავიწყე და ადგა და გავიგე გამიკეთა ის რომელს ვიდეაში წახვეწელა და არა უბრალოდ დამსახურება მე ძალიან დამიგაბო მართალია ხშირად თულის დროს მე უბრალოდ ხოლმე თავისი სიტყვებით და მეუბნება რომ ეს არ უნდა წამოეწყო და ასე შემდეგ და ეს გაფრთხილება როგორც ჩასულში გამოხატავს და მათენებს იმას რომ მინდა დასიამოვნო ჩემი საქმიანობა და თავგადასავლები რომ არ აღწევდი მაგრამ და მაყურებელმა იცოდეს რომ ჩვენ ჯერ არ სპონსორი ყავს ასევე და რამე არის ყველაფერს აკეთებს ჩემი მეუღლე რა კაპიტებიც აქვს მას ჩვენები პატრიოტად ძლიერ რეჟიმს რომელსაც ხშირად ხელფასებიანებენ ხოლმე მაგრამ და საყიდა გამოვდანეთ ყველაფერი მაგრამ იმედი არის რომ ჩვენ იმდენი საპილოტე მასალები დავდეთ იმდენად დავამუშავეთ ყველაფერი რომ უკვე გამოჩნდებიან დაინტერესებული პირები რომლებსაც მოეწონებათ განმავლობი გადაცემები და ალბათ ეყოლება თვითონ გადაცემას თავისი შეფასებელი და განყოფილად სპონსორის და განათავსებენ კიდევ ჩვენთან რეკლამებს მოვლენ ბავშვებიც და ასე შემდეგ ფეხოს ცისკარაც გვაქვს ტელევიზიასთან რეკლამისგან და მოვლენ და ჩვენ აუცილებლად ვერჩი დავუდგებით ჩვენს ვერჩი მდგომ ჩემს საყვარელ ადამიანს ზაქარია რეჯიკას ქალბატონო კეპი გენდერი ეცეთ რა არის სიტყვა გენდერი იმდენად არ მოწონს ყოველთვის იყო ქალი და მამაკაცი აი ჯერ კიდევ იმ პერიოდიდან შუშანიკის სამეფოდან როდესაც ვარსქენი თავის ცოლს რომ დაუძახებს და მოიყვანს თავის შუშანიკს გამოიყვანს და მაგიდასთან დასვამენ ეს შუშანიკი აფორი აქვს და თორე ვარსქენს და მის მას უარს უნიათ პრობლემა რომ ქალი დამწერყო მაგიდასთან ეს შუშანიკობა გააფრთხეს და თორე ქართველი კაცი ყოველთვის იყო თანასწორუფლებიანობის მომხრე მაგრამ მე ხო თავიდან ვიხდი კაცი პირველი და ქალი ის წინა იმიტომ კაცია წინას მაგრამ მე ვაღიარებ იმას რომ საქართველოში ყოველთვის იყო ეს თანასწორობა მაგრამ საქართველოში ყოველთვის წინდა მაინც მამაკაცი იმიტომ რომ ქართველი კაცი ეს არის ძალა რომელიც არის ოჯახის სიმტკიცის შემანარჩუნებელი ეცეთ რა ასაკით მოუწევთ რა ასაკშიაც მოუწევთ ეს სიტუაცია ანუ ეს ოჯახი შეიძლება გარიგებითაც შედგეს და პატარა ასაკშიაც ვარ და ოჯახი შეიძლება სიყვარულით დიდ ასაკშიაც ეცეთ პატარა ასაკში ეცეთ რა შეასახმენ მანდაც დავარო აი ამ რაღაცა ჩარჩოებს როდესაც ვიტყვი რომ პატარა ასაკში შექმნილი ოჯახი ძალიან მალე იკრება ჩემმა გოგონამ თავისი გადაწყვეტილება მიიღო თავის თვალთან ერთად
თანხმასთან ერთად. მაშინ 16 წლის იყო ჩემი გოგონა და ჩემი სიძე, ანუ მომავალი სიძე იყო 22 წლის, 23 წლის უფრო სწორედ, 7 წლით არის უფროსი და მან მოიყვანა მარიამი ცოლად. ღმერთის წყალობით დღემდე ერთად არიან, უკვე 14 წელია და მათ სიყვარულს ჯერჯერობით საფრთხე არ ემუქრება. მე წინასწარ ვერ გამსაზღვრი რა იქნება ხვალ, მაგრამ დღეს ერთმანეთი ძალიან უყვართ. მე არ ვიცი, როცა ღმერთი ინებებს და როცა მოვა სიყვარული, თავარია სიყვარული შეიქმნას ოჯახი, ორმხრივი სიყვარულით და მამაკაცი იყოს ძლიერი, ჩვენ ამაზე უკვე წინ ვისაუბრეთ, ხო? და დასაწყისში ვისაუბრეთ და ვთქვი, ქალი ოჯახი მაშინ დაინგრევა, როდესაც ქალი მიდის. ოჯახი მაშინ არ ინგრევა, როდესაც კაცი მიდის. კაცი მიდის მაშინ, როდესაც მას ქალი არ უყვარს. მაგრამ ქალი მიდის მაშინ, როდესაც მამაკაცში სისუსტეს დაინახავს. ესე იგი, მამაკაცი უნდა იყოს ძლიერი, რომ ოჯახი შენარჩუნდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი დაინგრევა და მამაკაცი როცა ძლიერია, იქ არც ღალატია, არც მამაკაცი არსად არ წავა, როდესაც მას ქალი უყვარს. და იმ ვნებასაც და სიყვარულსაც მისცემს მხოლოდ თავის საყვარელ ქალს, რომელსაც ან ცოლი ერქმება, ან საცოლე, ან შეყვარებული, ან ასე შემდეგ. მოკლედ ცოლი რა. ქალბატონი საზოგადოების ერთი პატარა პრობლემა აქვს, პატარა გირა საკმაოდ რთულია. ხშირად გვესმის, რომ პატარა ბიჭები მათზე უფროს ქალბატონებთან იჭერენ ურთიერთობას და პირიქით ახალგაზრდა გოგონები ბევრად უფროს მამაკაცებს მოყვებიან ცოლად. თქვენი აზრი მაინტერესებს ამ ფაქტთან დაკავშირებით. იყო პერიოდი, როდესაც საქართველოში კი ბატონო, როდესაც საქართველოში და არა მარტო საქართველოში პატარა გოგონებს ათხოვებდნენ ხოლმე დიდ კაცებს. და რატომ? იმიტომ რომ ეს პატარა გოგონა დიდარ კაცს უნდა გაყოლოდა, ლამაზი გოგონა უნდა გაყოლოდა დიდარ კაცს, რომ ოჯახს ამოესურვა. ოჯახს ამოესურვა. რა თქმა უნდა, იმ პატარა გოგონას ახლა იმ მოხუცებული კაცი უყვარდა, თავისი ასაკი ხდება დიდი კაცი არაფერ არ შეუძლებელი იყო, რომ იმას უკვე დაჩაჩანაკებული სხეული შეყვარებოდა. ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ქორფა ორგანიზმია, იმას როგორ შეიძლება ვთქვათ, დაჩავებული სხეული მოხდეს. ეს არის, ამიტომ მე ამის გაცილდებოდა ამ ფაქტებში რაღაცა და მოკლედ ეს კაცი მაინც ყველანი ეს პატარა გოგონა. და ხდება. ეს ანალოგიურად არის, უბრალოდ პატარა გოგონები თვითონ მიდიან ამ მოხუცი. ბევრი უფროსი კაცის ხო, მატერიალური გაჭირვებიდან ამოსვლის გამო. იმიტომ რომ დღეს ცხოვრება მოვიდა უცნაური, სადაც ოჯახს სულთიცე გამოცალა და პატარა გოგონები გარბიან დიდი კაცებისკენ. იმიტომ რომ კიდევ ბევრი პრობლემა არის, როდესაც მათ თაობაში უკვე დღევანდელ პატარა ჩვენს პატარა ქვეყანაში არის გარდა ვთქვათ მატერიალური გაჭირვებისა, არის პოტენცია დარღვეული ბიჭები არიან გარკვეული მიზეზების გამო, არიან ლოთები, ნარკომანები და ჰომოსექსუალები. და ძალიან ცოტანი დარჩნენ ღირსეული მამაკაცები. იმ ღირსეულ მამაკაცებს ცოლები ყავთ, ან უკვე იმ ასაკში არიან, როდესაც ცოლები აღარ აქვს. და ამიტომ მამაკაცები ანალოგიურად დღეს გახდა მოდაში შემოვიდა მე საქართველოს მასშტაბით საუბრობ, მოდაში შემოვიდა კაცი სექს მუშაკი. ანუ უამრავი ხალი დარჩა ისევე ვიძახი რომ პატარა ბიჭები რომ წამოვიდნენ და ესეთი რაღაცა იმან არ აქვთ და იმან ჭირდება მატერიალური უსაფრთხოება. ამიტომ ძალიან უხეშად ვამბობ რაღაც გარკვეული ბუნებრივი რაღაცების დასაკმაყოფილებლად, ოღონდ იმ ხალის არის. აი ეს არის ძალიან უხეშად ვამბობ, მაგრამ მე ვგრძნობ რომ განიშნეს თქვენ რომ დრო ამოიწურა და დრო ამოიწურა და ბოლოს დიახ ცოტა ბანალური შეცდომა იყო თქვენი ყველა ქალი ლამაზია. ადრე ვამბობდი ამას რომ ყველა ქალი ლამაზი არის. ოღონდ ეს შეხელა გოგონა რომ ვიყავი შენზე პატარა, თუნდაც სულ ცოტა ხნის წინათაც. იმიტომ რომ მე სილამაზე ძალიან მოწონს. გარეგნობა
ძალიან მომწონს და ჩემთვის გარეგნობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როცა ჩემთან მოდიოდნენ თქვა ჟურნალისტები და მე ვიყავი ხოლმე რესპონდენტის როლში, მე თუ ფიზიკურად არ მომეწონებოდა ხმას ვერ მივედი, არა და მე და საუბარი ხო არა შორს ვარ იმისგან რომ არ ვისაუბრო რა. ძალიან მიყვარს საუბარი და თან დიდხანს საუბარი შემიძლია. ჩემი პროფესია. დღეს თითქოს ცოტა უფრო მოვტყდი ამ საკითხში და ვამბობ რომ ყველა ქალი ლამაზია. ეცეთ რისი მეშინია? ხო, ეცეთ რისი მეშინია? გარეგნულად შეუხედავი ქალი საკმაოდ ჭკვიანია და ის იმდენად ჭკვიანია, რომ ის თავის ცხოვრებას ილაგებს და სულ არ აინტერესებს ის ხარჯზე. ალბათ ამბობენ რომ ყველა ქალი ლამაზია თავისებურად, რა ვიცი, მე ჩემი შეხედულება ვთქვი, მე უბრალოდ მომწონს გარეგნობა და საერთოდ ძალიან საინტერესოა. ეს მე უნდა გავიდე სტუდიიდან და ეს უნდა ძალიან კარგი რეკლამა შემდეგ ბატონ ზაქარიაძე და ხო? ზურაბ ზაქარიაძე სახელი გვია ისე. კი ბატონო. ხო, ისე გამურებელი რომ დაიგნე ზაქარიაძე და ძალიან მადლობა. დაიხარე გენაცვალე ჩემო ანი რესპონდენტი. გენაცვალე და შენიდები ყოფილიყო საწინდარი ისა, ძალიან მაგარი და ძლიერი ჟურნალისტი ყოფილიყავი. ლამაზი გოგონა ხარ, ძალიან მომწონს ხარ და ბედნიერი ქალი ყოფილი. დიდი მადლობა თქვენი დამსახურება. PKTV-ის რედაქცია გადავიდა ქალაქ რუსთავში, რუსთაველის ქუჩა 30-ა, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლის შენობაში პირველ სართულზე. დაგვიკავშირდით ცხელი ხაზი 032 2 18 25 19 577 40 83 82 568 98 36 63. ჩვენი ელექტრონული მისამართია info@pktv.g. პრესკავკასია mail.ru ქვედატირით. Facebook-ის მისამართი პრესკავკასია.g და PKTV. ინტერნეტ მედია ჰოლდინგ PKTV-ჯისთან არსებული ტელესტუდია ცისკარა იწვევს მოზარდებს 7-დან 15 წლის ჩათვლით. მოგბრძანდით, ჩვენ შეგასწავლით უამრავ რამეს ჟურნალისტიკასა თუ სამსახიობო ხელოვნებაში. მოგბრძანდით რუსთაველის ქუჩა 30-ა, ქალაქ რუსთავში, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლში, პირველ სართულზე. შენი აზრით რა ასაკში უნდა შექმნას ქალმა ოჯახი? იცით ეს ძალიან ინდივიდუალურია ჩემი აზრით. მე 22 წლის ვიყავი ოჯახი რა შექმნი და ჩემთვის ვფიქრობ იდეალური ასაკია. ნუ ახლა პატარა ბავშვები თხოვდება ზოგი და 36-ზე ნაკლები არ უნდა გათხოვდეს. 36 წელს უნდა გათხოვდეს ქალი? 16 გას 16 წლით? ნაჩქარავი ხომ არ იქნება? არა. 16-ზე უკვე უნდა გათხოვდეს. ნუ ეხლა რომ ამ დროს დავყვეთ 15 წელს ვეთხოვდებიან 16 წელს ვეთხოვდებიან რა ვიცი აბა დაგიპასუხოთ. და რა ასაკში უნდა შექმნას კაცმა ოჯახი? იცით რა არის, კაცები უფრო გვიან ყალიბდებიან ალბათ. და აქედან გამომდინარე, ჯობია ცოტა დიდ ასაკში, ალბათ ისე 23-დან 26 წლამდე იდეალური ასაკია. მე ვფიქრობ ესე 21-22 წლამდე. ჩემ პირველ შვილზე ვარ 26 წელი დიდი. პირველ შვილზე ვარ 26 წელი დიდი. მე გამთავისუფლდი 48-ში 8 მარტსა. ომი რო დამთავრდა, მე გამთავისუფლდი. მარიაკი ვარ მე. თქვენ ეზეთ ქალი როდის არის ბედნიერი? როცა მამაკაცი აბედნიერებს. რითი უნდა გააბედნიეროს? გაგებით, ნდობით, ჭვია ძანამიწარი ჭვიანიც არ უნდა იყოს. ეხლა ქალი მაყოფილი როდის არის? ქალი მაყოფილი მაშინ არის, როცა ოჯახი აწყო ოჯახი შვილები ყავს. თქვენ ეზეთ კაცზეა მისი ბედნიერება დამოკიდებული? კაცზეა მისი ბედნიერება დამოკიდებული?
კაცი ქალმა თუ კარგად წაიყვანა საქმე, კაცი ყოველთვის შეუწყობს ხელს. ყოველთვის. ქალზეა მთავარი, ქალია უნდა იყოს კარგი, სინდის ნამუსიანი უნდა იყოს. ბედნიერი ქალიც რა არის, დილით რო გაიღვიძებს და რო იფიქრებს, რომ აი ბედნიერება ცხოვრებაში. კარგი მეუღლე რომ მყავს, კარგი ოჯახი რომ მყავს შვილები ალბათ. და წარმატებული ქალი ხარ, ანუ რო გადიხარ გარეთ და შენს კარიერაში წარმატებას აღწევ. რა არის ქალის ბედნიერება? ეს არის მარტო ოჯახი, ალბათ ბედნიერებას ვერ მოგანიჭებს და ვერც მარტო კარიერა ვერ მოგანიჭებს ბედნიერებას. სწორედ ეს გაერთიანებულები უნდა იყოს. გაერთიანებულია ეს ორივე, ჩემი აზრით სწორედ ეგ არის ქალის ბედნიერება. როცა გვერდით ყავს საყვარელი ადამიანი. საყვარელი ადამიანი თუ კარგი მამაკაცი? კარგი მამაკაცი, ანუ საყვარელი მამაკაცი, ანუ რომელსაც უყვარს და რა. თქვენი აზრით, რას ნიშნავს კარგი ცოლი? კარგი ცოლი იმას ნიშნავს, რომ ოჯახი გაიმართება წელში. აი ეს არის კარგი ცოლი. რას უნდა აკეთებდეს კარგი ცოლი? თავი დროზე ყველაფერს ქმარს უნდა მოუვაროთ პირველ რიგში, შვილებს უნდა მოუვაროთ, ოჯახი უნდა იცოდეს რა დახარჯოს და როდის დახარჯოს. ეს ქალის ამბავია ოჯახი. კარგი ცოლი არ ვიცი როგორია ახლა იცით რა არის ზოგისთვის კარგი ცოლი არის კარგი დიასახლისი, კარგად რომ ამზადებს საჭმელებს. ზოგისთვის არის პირიქით რომ გასწოლია, წარმატებულია თავის პირად კარიერაში. ზოგისთვის რა არის კარგი ცოლი და ზოგისთვის რა ვერ გავიგებ, ალბათ ინდივიდუალურია ეს. როგორი უნდა იყოს კარგი ქმარი? მეოჯახე რა თქმა უნდა. რას უნდა აკეთებდეს ქალისთვის? ქალისთვის აი როგორ არ ვიცი, ალბათ ყველაფერს თუ კი უყვარს. კარგი ქმარი ოჯახზე რო ზრუნავს, პირველ რიგში ოჯახი და ჩემო მომეხმარა ეხლა რაც გენი ძმა. ქმარი? არ ვიცი, ალბათ როცა ცოლთან აქვს კარგი ურთიერთობა, ერთმანეთის ესმით ცოლ-ქმარს, ეს არის ალბათ ბედნიერება ზუსტად ურთიერთგარგება პირველ რიგში. ქალი თუ ბერდება, მაინტერესებს და როდის ბერდება ქალი? ქალი მაშინ ბერდება, როცა აი პიანიცა ქმარი ყავს. როგორი? პიანიცა, თორალი გდია და აი მაშინ ბერდება ქალი. ანუ კაცის ღირსებაზეა ქალის დაბერება დამოკიდებული? კაცი თუ კარგი არის და პატივს ასევს ქალსა, დაბერდება, მაგრამ დროულად დაბერდება. კაცია და თუ პიანიცაა და გაუბედურებულია, ქალი ბერდება მალე. კი, ყველა ბერდება. ჩემი აზრით ქალი არასდროს არ ბერდება, იმიტომ რომ ნაოჭი არ ნიშნავს ქალის სიბერეს. რატომ ღალატობენ მამაკაცები ცოლებს? იმიტომ რომ უბეზდა იმ ერთ იგივე ქალთან ყოფნა. და სხვა ქალთანია. აიცით ამ კითხვაზე ხა სწორი პასუხი და ზუსტი პასუხი არ ვიცი სიმართლე გითხრათ, მაგრამ ალბათ რაღაცა აკლეთ ურთიერთობაში, რადგან რა შეიძლება აკლდეთ? ელემენტარული შეიძლება იცით რა არის თავიდან ესმოდეთ ერთმანეთის და შემდეგ რაღაც გაუცხოება მოხდეს და ერთმანეთს აღარ ესმოდეს, რაღაცა ხშირად კამათობდნენ და აზრები აღარ ეთხოვდნენ ერთმანეთს. ეგ რომ თქვა შეიძლება. ქალის ბრალია, ქალის. რატომ? რატომ? თვალჩაკი კერავს გაიებიას გამაირივეს და გაათანებს, გამოაქარებს და კაცი აიყვება მე და აი, ქალის ბრალია. რა მიზეზით? რა არის ამის მიზეზი? რატო ღალატობენ? არა ღალატობენ კაცო. პატივსაცემენ ქალსა და მიდია მეორე კაცს ქალთან. პატივი უნდა შეგაცო რა ხდება. ქალი და მამაკაცი თანასწორ უფლებიანობას თუ ეთანხმებით? მე ვეთანხმები. მე ვეთანხმები პირადად. კი, ნამდვილად ვეთანხმები გენდერულ თანასწორობას, ვფიქრობ, რომ ქალი და მამაკაცი თანასწორი უნდა იყოს, თუმცა ქართული მენტალიტეტისგან გამომდინარე, მამაკაცი მაინც უფრო მეტი უფლება აქვს მამაკაცს. ნუ ეხლა უფლება როგორ, ერთი უფლება როგორ აქვს ეხლა, ერთი უფლება ეხლა გვაქვს, თორე წინათ კი არ ქონდა ქალს ერთი. და მოგწონთ ეხლა თანამედროვეობა ამ მხრივ? თანასწორ უფლებიანობა მოგწონთ? როგორ ქალი ადამიანი არა, რატო არ უნდა იყოს უფლებიანი? შენი აზრით ეჭვიანობა თუ კლავს სიყვარულს? რაღაც დოზით ეჭვიანობა არ კლავს სიყვარულს, ჩემი აზრით, მაგრამ როცა ეს ეჭვიანობა უკვე მსგავსება რაღაც პათოლოგიებს კლავს, ნამდვილად კლავს სიყვარულს.
თქვენი აზრით ეჭვიანობა თუ კლავს სიყვარულს? ეჭვიანობა ყოველთვის კაცი ყოველთვის ეჭვიანი არის. ყოველთვის ეჭვიანობს გალზე. ანსი გაგება უნდა მაგრამ წესერად უნდა გაგება. ქალმა თუ გიღალატა ქალმა ეჭვიანი კი არა თუ გინდა რაც გინდა იყავი მაინც თავისას გაიტანს ქალი. როდის მთავრდება სიყვარული? არ ვიცი, ამ კითხვაზე პასუხი ნამდვილად იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობ სიყვარული არ მთავრდება. ან შეიძლება ვიღაცისთვის მთავრდება, მაგრამ ალბათ როცა ურთიერთობები უკვე ცივდება, როცა ადამიანთან აღარ შეგიძლია იპოვო საერთო ენა, სწორედ ამ დროს მთავრდება სიყვარული. რა ასაკში შეიძლება დამთავრდეს სიყვარული? ასაკი არ აქვს ამას ალბათ. სიყვარული თავი აგეთვალი მომიგულა, მე და დამთავრდა სიყვარული. სიყვარული დამთავრდა. ხო, მაგრამ გრძნობა ხო კიდევ გაქვთ თქვენ? როგორ არა მაგას მენანება შვილები ყავს, შვილიშვილები, შვილთა შვილები და იმას არ უნდა და მაგათთან ყოფნა, გარდაიცვალა და დავიდა. შენი აზრით რა არის სიყვარული? ჩემი აზრით სიყვარული ყველაფერია. ყველაფერი რა? ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ბედნიერება, სიხარული, სიყვარული. სწორედ ეს არის სიყვარული ჩემთვის. სიყვარული რა არის? სიყვარული თუ არ არის, ქვეყანა არ იქნება. სიყვარული თუ არ არის. სიყვარული არის ესეთი საქმის გაკეთება, რომ შენ სიყვარული გიყვარს და საქმეს აკეთებ. ყველაზე მაგარი რაღაც არის და უმაგრესი სიყვარული არის ძალიან მაგარი გზნობა, ანუ რომელიც განიჭებს შვებას, ბედნიერებას. რავი, აი ბევრ ამის რა. სიყვარული თვითონ იცით რა არის? თვითონ ღმერთია სიყვარული და იქიდან მოდის თვითონ სიყვარული რა. ჩვენ კვლავ დაგიბრუნდით, როგორც წინა სტუმარს შევპირდით, მისთვის საიდუმლო გქონდა. სტუმრად ყავს ბატონი ზურა, პროფესიით ექიმი. და გავასაუბრებით ახლა ბატონ ზურას, მოგესალმებით ბატონო ზურა. მოგესალმებით. როგორ ხართ? Ja. ბატონო ზურა, ვინ არის თქვენთვის ქალი? ცხოვრების აზრი. ნამდვილ მოვაკაცისთვის. კაცი ვინ? ალბათ ცხოვრების აზრი ნამდვილ კაცისთვის. თქვენი აზრით რა ასაკში უნდა შექმნან ქალმა და კაცმა ოჯახი? როცა სიყვარული ეწევა ჩემო აზრით. სიყვარული ალბათ ფაკუთხედია რაზე დგას. ხალხთა და კაცის ურთიერთობა დასაბამიდა რაც ადამიანის შექმნა და ევამოწოდები ალბათ სიყვარულის გარეშე შექმნილი ოჯახები კი სოციალურ ვითარდება მაგრამ Maria. Mati. ერთობლივი შემოქმედების რასაც ოჯახია. თქვენი აზრით ცხოვრებაში სიყვარული მხოლოდ ერთხელ მოდის, ან ნამდვილი სიყვარული? თუ შეიძლება ადამიანს ბევრჯერ შეუყვარდეს? რა ვიცი, ყველაფერი ინდივიდუალურია. დედამიწაზე არის 7 მილიარდ ნახევარი მოსახლე. ამ 7 მილიარდ ნახევარში ვერ ნახავ ორ ადამიანს, რომ კონდეს უსტატერნაიც. ვერ ნახავ ორ ადამიანს, რომ კონდეს უსტატერნაი თვალისფერი. ამიტომ ვის როგორ წარმოუდგენია ჯერ სიყვარული ცოტა ისეთი არ არის მატერიალური. ანუ რა არის სიყვარული? სიყვარული თავგანწირვა. ისაც თავგანწირვა შეუძლია, მას შეუძლია სიყვარული. მაგრამ შენ გიგახია რომ ბევრ ადამიანს არ აქვს თავგანწირვა. კი, ნამდვილად. ხო? ახლა გამომდინარე ყველა ადამიანს შეუძლია რომ შექმნას ოჯახი, მაგრამ სიყვარულის გაცნობა მხოლოდ თავგანწირვების. თქვენი აზრით რა უნდა იცოდეს ქალმა აუცილებლად მამაკაცის შესახებ?
საყვარელი ადამიანის შესახებ ყველაფერი. აი მაინც რას გამოყოფით მთავარი აუცილებელი რა. მაგრამ რა თქმა უნდა თითო პატარ-პატარა საერთოდ უნდა ყოფილიყო. საერთოდ ჯავში ძირითადად. ისინი უნდა იყვნენ ერთმანეთთან გახსნილები და ადამიანები როდესაც ერთმანეთის მიმართ გახსნილები როდის არის კაცები? და როგორია კმაყოფილი ქმარი? ყოფილი ქმარი ცოტა ისეთი უცნაური ხდება. როგორ გითხრა? ზოგი რით კმაყოფილდება და ზოგი რით. მაგალითად, როცა თუ ოჯახზეა ლაპარაკი და ხალხთან შეხვედრას ამ კონტექსტში გავიხილავ, ბედნიერი ოჯახი არის ადამიანის კმაყოფილების ასი. როდესაც ოჯახი ბედნიერია, როდესაც მიხელები არიან მეუღლე, შვილები და ასე შემდგომ. მაგრამ ალბათ კმაყოფილების განცდა ეუფლება ადამიანს მაშინ თუ აქვს მისცნობს და მიღებს შეფარებული. მაგრამ უკვე როგორც საქმეა სიყვარული უცნაურად ისეთი გრძნობაა, რომ თხოვობს საპირისპირო ქმედებას. ანუ შენ თუ გიყვარს, შენ აუცილებლად თხოვობ ის განცდას. და როდესაც ამ სიყვარულს ერთმანეთს აწვევს, ეს მიერებს განცდას მეცინის დონეზე რო არის, ამ დროს გამოიყოფა ეგეთი უცნაური თხოვნა. ასე ვთქვათ, ტოვით ცნობების დროს, ადამიანის საყვარელი ხანძრის დროს, ეს მომენტი დაიწყებს ჭარბად გამოყოფას, როდესაც მეერგო ადამიანები ერთმანეთს რომ შორდებიან რაღაცა გარკვეული პერიოდი, ეს ჰორმონები კიდევ გამოიყოფა ის ორგანიზმში და ზუსტად ეს იწვევს მონაცემებს. მაყურებელს მინდა რომ ერთი საიდუმლო გავამხილვა. თქვენ ბრძანდებით კეთ სესიაშვილის მეუღლე. ეს საიდუმლო არ არის, ყველა ვიცის. მაინტერესებს როგორია კარგი ცოლი თქვენთვის და არის თუ არა ქალბატონი კეთი კარგი ცოლი? ქალბატონი კეთი საერთოდ კარგი. კაბელით არის სულელი, მაგრამ ქალს ჩემი აზრით ის თანდაციგვა არ უნდა კონდეს სასოფლო კითხვა მინდოდა რომ დამისაწამასწარ. ხო, რეალიცით. მაგრამ ერთი მომენტიც არის საჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ძალიან წარმატებული ჟურნალისტი იყო ქალაქში. ძალიან გაზიარებული ინფორმაციის და არა ვიყავი ჩვენ ბედნიერები როცა შეუძლია, მაგრამ რაღაცა აკეთებს ხოლმე. არა, ჩემი დამსახურება ეს არ ჩემი სურვილი იყო და არც არაფერი ეს იყო კეთის სურვილი, კეთის დამსახურება, კეთის მომენტი, კეთის სიყვარული ჩემთან. მას რომ ეს სიყვარული გააჩნდა ჩემთან და რომ ეს პროექტის დამჭირდა, საერთოდ ადამიანს ანუ მისი პროფესიის შესაძლებელი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაღაცები ავიწყდებოდა უკვე დაასვა მის ცხრაწლიანი ცხოვრების დროს მის გეოლოგიას შემოქმნეს და
ხარ უბრალოდ. და წარმატებული ჟურნალისტი იყო თავის ეს წერილები, რაღაც წაკითხული გაქვს, ტელეტომეულია ეს. იქედა ყველაფერი არ არის, ტელევიზორში სტაციაში გაზეთში, ხო? ამიტომ ჟურნალისტიკა ეს თავისებური სახარ ჟურნალისტი თავისებური მემატიანე ხარ იმ ეპოქის, რომელ ეპოქაში ცხოვრობ, თავარი არ არის ეს ამას გიბეჭდავენ თუ არა. შენ ეს ჩაწერები უნდა აკეთო, რომ შენ ყოველთვის მზად იყო საწერად, ხო? ამიტომ რაღაცა რო ხდება დედამიწაზე, შენ ამაზე კომენტარი სულ უნდა აკეთო. ეს არის ჟურნალისტიკა და არა ის, რომ მაინდა-მაინც დამიბეჭდეს რაღაცა, ხო? და მე რას ვუთხარი, რომ მეთქი აიღებ ფუცელი, აგერ უფლისნებით და იმის საშუალება, რომ რამდენი კალამის გაუთავდება იმდენი ახალი ვიყიდოთ, იმდენი ახალი როეული და ეს წეროს. მაგრამ ვინდა დეპრესიაში იყო კეთი მაშინ რომ მე თვითონ მოახერხა. მე დაიბადა ესეთი აზრი, გამიშთა ესეთი აზრი, რომ ჩვენ გავკეთებინა ინტერნეტში საიტი. ეს განაცხადი. იგივე პეკატივი. ხო. ჯერ ეს საიტი ესე და იქ კეთი ბეჭდუ ჟურნალისტიკასაც აღმოჩნდა. და ხოლმე წელიწადი. და მან ეს გამოჩნდა კარგად ჩააბარა კაპიტანი. დაწერა ბაჟოვის მეც გავხარდა ჟურნალისტი. იმხელო, როგორც მითხარო შეძლო კარგი პუბლიცისტი ხარ. ეხლა ახლა და შეფსპეროში. ვიცი რომ თქვენ ჟურნალისტობასაც ითხოვსეთ. არა, ჟურნალისტობას არ ვითავსებ, არაფერს. ნუ კარგად გამოგვიყვება. ამბობენ ხა მე ჩემთავზე ვერ ვიტყვი რა. ნუ სტილობ რომ ხარიაობა კეთის საქმიანობას და ასე რომ მე გამიშთა მეორე პროფესია, რომელსაც ახლა მეთქან ვეუბნები კეთის და მეტად, ანუ ჩემი მასწავლებელი საქმე. ბატონო ზურა, თქვენი აზრით კეთი ძლიერი ქალია? კი, თორემ. აი რა შეხედავთ ეს ძლიერს? ისინი დასახულია და მას შეუძლია რაღაცებზე უარის თქმა ის მისაღწევად. არ ვიცი საგამდენობის მისი დასახულობა და საგამბეწავა. არ ამგონია რომ საყვარელ ადამიანებსაც შეეძიოს თქვენ როგორც ჩანს ამას ძალიან განიცდი დამწყება მინდოდა მისი წარმატება ხელს რაღაც დოზით თუ უშლის ურთიერთობას. არა, როგორც ადამიანურ ურთიერთობას არა საინტერესოა შემოქმედებით ადამიანთან ცხოვრება. რომელიც გარკვეულწილად შენი პროფესიას გარკვეულწილად შეეხება და ამიტომ ეს ყველაფერი ვიცი. გარდა ამისა, მე და კეთი არ ვიცი კეთი გითხრათ თუ არა, ჩვენ ერთ დღეს ვარ დაბადებული. ერთ დღეს ერთი ვარსკვლავის დღეს. ორივე ერთ დღეს არის. ხო, ორივე დღეს ნიშნები ვარ, ორივე ერთ დღეს ვარ დაბადებული. კიბო, ერთ სავატმოყვა და სავატმოყვა ავატმოყვა არიან ხოლმე და სამშობლოში ჯავშელი ხალხური ვიდეო როგორიც შევიდე. ახლა სიცოცხლეს ახლა. კონექტორ სერვისის ასწავლებელი და სამშობლოში და სავატმოყვა არიან. ამიტომ მე და კეთი ერთად აი რაღაცნაირად ხასით შეძლები გვაქვს. ყველა რეგულაციის შესაძლებლობა. და საინტერესო ადამიანთან ეს ინტერესი წავიდეთ ჩვენს თეორიას შეიძლება ვთქვათ სადავე იქნება ეს მომენტი. ჩემი აზრით, სადასთან ერთად სიყვარული არ თავდება და მე გადახსენებ ერთ ძალიან გენიალურ ფრაზას, ეს ქართული ფილმიდან, რომელსაც ქვია შეშელო გომისა. სადაც ოთარ მეღვინე თუხუცესი ეუბნება მედია ჯაქარიძეს. ავადური მომერო მეორე ოთახშია. ამას ის
მისთვის არის ჩასული და პური ამერიკანულს ასეულს. ამას ეს ბატონი ოთარი ფიში. ახალი გავიწევდი რომ შემიძლია კონტროლს ყველაფერს და შეიძლება ჩვენასაკინებელი და არა შეიძლება მეტყვი ეპოქაში ცხოვრობ თვითონ ეჩვენ ეპოქაში. ალბათ დაგდო შეიძლება სტანდარტად შეგვიძლია მომაკაცი ყველაფერი არქიტექტურა როგორც და ამაღამ ასე დავულების მომენტიც როცა აი შეგვიძლია რომ გამოხატავ უბრალოდ გადაგვიდი ხატვარი შეიძლება მაგრამ და ალბათ არის მომენტები როცა უღადრებად თვითონ მოგაგონდა ეს მომენტი როგორ არის ექენობა არ უნდა იყოს ავადმყოფური ექენობა არის ის რომ მახსოვს ერთი ადამიანი აგრეთვე ბავშვობაში მეზობლად ცხოვრობდა რომელიც მეუღლეობ შედიოდა აბაზანაში ის სამზარეულოს მხრიდან სკამზე დგებოდა და ზემოდან მეზობლად აბაზანაში ეს ავადმყოფობა ეჭვიანობა არასაზრდო სიყვარულს ეს არის ეს არის აუცილებელი არა თუ ამთავრებინებ კეთილაში საქმე იმაშია რომ ტყუილი მოსაზრება არასწორი მოსაზრებაა რომ თითქოს მცირე ზომის ეჭვიანობა აუცილებელია იმისთვის რომ სიყვარული შეიქმნოდა არამც და როგორ შეიძლება შენ ადამიანი გიყვარდეს და მასზე ეჭვიანო. მაგრამ ვინაიდან ჩვენ სულ ყველანი ადამიანები ვართ, გარკვეულწილად ადამიანები ვართ, ჩვენ არა ვართ ღმერთი. ხო? თუმცა ხანდახანისა ვართ სულ ყველა გაჩენილი, ხო? ჩვენ წინ პატარა ვართ. მაგრამ არც ისეთი გამოცდილები ვართ, არც ისეთი ძლიერები ვართ, რომ ჩვენ რაღაც სისტემები არ გქონდეს და სისტემის გამოხატულება იქნება. იქ ერთმანეთს აკეთებდა ერთმანეთი, მაგრამ აღიარებაც დიდი საქმეა, აღიარება. ასევე კეთილსაც ხონია ეს სისტემები, მაგრამ ბოლოს აფსიებია, იმიტომ რომ ხო, ნუ ეჭვიანობა იცი რა არის აგი ეჭვიანობა არ მიმაჩნია მე ის იმ კატეგორიად რომ ჩვენ ჩვენი გადაცემის დაახლოებით 20 საათის უფრო ბევრად საინტერესო თემებზე შეგვიძლია მაშინ მაინტერესებს როდის მიდის მამაკაცი ქალის ცხოვრებაში და რაღაც არ არის ეთქობა ისე დავაგებული როგორც ხანდახან ჩანსხობი ისე დაერგება თვითონ ყველაფერი მოწესრიგებულია ოჯახს მაგრამ თქვა თადგება უც დაიხურავს ან მამაკაცი ან ქალი გასწას მოიწევს და ერთმანეთსიდები ფსიქოლოგები 1000-ნაირ ახსნას უწევდნენ ამას რომ იცი რა დამთავრდა სიყვარული მოდი ჯერ ესე ვთქვათ სიყვარული როდის დაიწყო რომ დამთავრდეს თუ სიყვარული არსებობს ის არ თავდება ანუ მარადიულია სიყვარული არ შეიძლება გაქრეს ისევე როგორც არ შეიძლება გაჩნდეს სიყვარულს ატარებს თითოეული ადამიანი აი ეს სიყვარული ორი ადამიანის სიყვარული რომელიც
რომელიც მათ პიროვნულ თვისებებზეა დამოკიდებული და დამყარებული თვისებებზე. ესენი ეს ორი სიყვარული ერთმანეთს თუ მოძებნის და ამ სიყვარულს გაზრდის, ამას ქვია ერთობლივი სიყვარული. ანუ სიყვარულში როგორ არის იცით? მე მიყვარს და ვარ თავგანწირული ამ სიყვარულს, მაგრამ ვიძლევი ყველაფერს სიყვარულს. მაგრამ ვინც მიყვარს, ის იღებს ამას და მე ამით ბედნიერი ვარ, რომ იღებს და იღებს, ხო? უყურეთ, ერთი პატარა ფიალა, ხო? და ერთი ფიალიდან სიყვარულის წოთებს ის ასხავ მეორე ფიალიდან ის გადმოდის ბეჭდ. მაგრამ იქიდან არასდროს არ მიგება. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეთი ადამიანები აუცილებლად დაშორდებიან ერთმანეთს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის ვინც იძლეოდა ამ სიყვარულს, სიყვარული არ გააჩნია. სამხრეთ თუ ყვაში. ეხო, თვითონ კეთის სიახლოვეში. მე ვყარებია და ანუ ეს ტანჯვას რაღაცა. და რო გითხრა ტანჯვა ისეთ ტანჯვა რომ რაღაცა მეცას აკუზე ავადა იქ ბალკონზე და პანჯარას და გადამოხდება იქ და ეგეთი რამე არა, მაგრამ რა თქმა უნდა ელემენტარულად ფავორიტი გაზები და სამშობლო ფრაზი შეხვედი, ხო? სპეციალურად წავედი სადღაც 20 რიგში იმისთვის, რომ ამაზე 20 რიგებში და ყველასგან გასხოვები. და სულ არავინ არ მოგაქცია. უნდა თქვი. Gracias, Saufari. Ez zuztat bakaz bizari. Pro televizor gulis dacveta. Რომ შენ თავს ირավ, ამას არავინ არ ხედავს, ხო? ძალიან შუბი. კარგი ფასები. და ფასება კიდე სხვა რამეა, იმიტომ სიყვარულს ფასი არა. არ შეიძლება შეფასოს. როგორ უნდა შეფასოს სიყვარული? რატომ ღალატობენ კაცები ცხოვრობს? ეს ის ღალატოს მასკი. რა შეიძლება იყოს ამის? მე არ შეიძლება თოლა რაღაც სამიერი, რომელიც მამაკაცებს ატომად მენტალიტეტი ესე ჩამოყალიბებული საქართველოს ეს ჩამოყალიბდა, რომ ამ ბაგარი არაჩვენელი კაცი თქვა, მაგრამ უღალატო კაცი. და დიაბეტური თუ არაჩვენელი მაინც სამწუხაროა. ისე როგორც კიდო. ასე რომ ოდი ესე ვილაპარაკო. არსებობდა დღეს პოლიტიკაში მნიშვნელოვანი ზოგიერთი ადამიანი, რომელიც გამოვიდა ეკრანთან პირდაპირ ლაპარაკობდა, როგორ დააბახა დაუშვათ დემონსტრაციის სასაჩუქრებო გოგონა და ასე შემდეგ. აი ხა და მას კითხვა რო დაუშვა თვითონ ამისთანა გოგოს შვილს გავახდით მოიყვანსოლა ის კითხვა გეუბნება არა რატო შევიხარ ამისთან. ეგან გამომდინარე, ჯერ ერთი რა ბატონო? პროპიროლობის ამბიცია. რა შეშია პირველობა? მაშინ რა ჩავატაროთ ჩვენ ჩემპიონატი პირველობა, ვის რამდენ ქალთან აქონდა ურთიერთობა? და ეს ყველა ვადგეს და მოყვეს და მიტყვასავით ადგეს ჩამოწეროს 150 როულში. არა, ეგრე არ ხდება. ყველა იცი რა არის, ჩვენ ადამიანები სხვისი გამოცდილებით ვფიქრობთ, რომ მოდი რაღაცა კანონზომიერებაში მოვაქციოთ. ადამიანური ურთიერთობა, რასაც ქვია სიყვარული, გზნობები, ადამიანური გზნობები და აი ამაზე ყველაფერზე აგებული ადამიანის შინაგანი რომანტიზმი ეს იმდენად ინდივიდუალურია, რომ რაში რა არის გამოხატულება, ვინ როგორ გამოხატავს, მაგალითად იყო ეგეთი ადამიანი იოჰან ზახერმაზოვი. საერთოდ მოსიყვარულო მას მაგრად არ გაწუხებია ცემაში ის სიყვარულს ვერ ვცნობდა. იყო მეორე გამიგე გრაფი სადი, საიდან სადის მინოდი. ის თუ ვიღაცას არ დაახერხა ზეთაც და სისხლის არ დაადენდა ისე სიყვარულს ვერ ვცნობდა. იყო ისტორიას ახსოვს კიდევ კაზანოვა, რომელიც დადიოდა და თუ ვინმე გაინახა სადღაცას და ბოლოს ვაშვეს სიკვდილის გადაიცვალა. იმიტომ რომ სადაც დადიოდა და ყველას ნახებოდა. მე ესეთი ადამიანებზე არ მაქვს ლაპარაკი. ადამიანი, რომელიც არის შეყვარებული, ყავს მას საყვარელი ქალი. არ არის მნიშვნელობა ის
თავს დაარქმევს მასას და ის მას არ ღალატობს. და თუ მას ღალატობს, მაშინ ეს ავადმყოფი ყოფილა, როცა იცადეს მიყვარს ერთი და დავდივარ კიდეს ყველა. თქვენია ყოველდღიური მოვა სჭირდება. ბატონო? ყოველდღიური მოვა თუ სჭირდება სიყვარული. სახში საყვარელი ვაზა ეს საყვარელი ვაზა ხო უნდა იქნეს ყველაზე გამოსაჩენ ადგილებში, რომ შემოვა ადამიანებმა ყველა უნდა თქვა და ამ ვაზაში შეხო ცდილობ, რომ ყოველთვის გარდაში გავლანაში კიდე რომ ერთი ვარდი იყოს ესე უბრალოდ ჩართებული პროცესი ხო? ან შეიძლება მოხსნას მეორე თეთრი ვარდები და რომ ამის ასე იყო შეიძლება ის ყველაზე ბევრი ამესიდება მას ეს როგორც ვიცი გათხოვდი ახლა აი ეს ყველაფერს აიგებ რასაც და საყარელი ძალიან საყარელი ყველაზე ლამაზად გადაწყდა თუ საუკანასკენი და ის ფასი ეხლა რასაც ვთქვი არა, უხეში არა. ვარ ძალიან როგორც ზომიერად შეყვარებული ჩანვარ ყოველთვის საზოგადოებაში. ყოველ შემთხვევაში მე მინდა ხოლმე ესე გამოჩნდეს, რატომ? ესე მინდა მე რომ გამოჩნდეს, მაგრამ როგორ ჩანვარ ეს უკვე თუმცა მეგობრებია რომ გეკეთებაში. კი, ნამდვილად. შეყვარება ჩხუბიც იცის. ძალიან სერიოზული ჩხუბიც. რომელიც საგების ამცი ალბათ შესაძლებელია. საგების შტროვა შესაძლებელია და ყველაფერი, მაგრამ რა ვიცი, არ უნდა იყოს ეს შეურაცხმყოფელი ერთმანეთს. ადამიანური პიროვნებები არ უნდა დაანგრიო ადამიანის პიროვნება, ამ კონფლიქტის დროს, კონფლიქტი ყველგან როგორ გონიათ დედაზე მეტად ვინმეს უყვარს მისი შვილი და დედა არ დაბრაზებია თავის შვილს კონფლიქტი ხო აქვს მაგრამ ეს კონფლიქტი მათ ჯანმრთელობაზე და ურთიერთობაზე არ უნდა აისახებოდეს და ურთიერთობას არ უნდა სპორტდეს ეს კონფლიქტი ხანდახან შეიძლება ძალითაც გამოიწვიო რომ ყურადღება მიიქციო და ამითი და უფრო მეტად სხვა კუთხით დაანახო. მე მინდა რომ მაყურებელს შევახსენო რომ ამ შესახებ ჩვენ ხუთის რეპორტაჟი გავაკეთეთ ნახავს მაყურებელი და მაინტერესებს გენდერულ თანასწორობას თუ ეთანხმებით. საინტერესო კითხვა. მოდი ესე ვთქვათ, ერთ პატარა ანეკდოტს მოვყვები გენდერულ თანასწორობაზე და ის იქნება პასუხი. დაღლილი მიტო მე ახალი ვარ და აღყვები არის სვანეთზე აღყვები არის ამიტომ შეიძლება ჯერჯერ შესკუთხედზე ჩვენ ხო მე დავუბრუნდ არ არის ცუდიანი ტალახიანი კალოშებით მივიდა სახში დაღლილი თოხი ზერდა გადაგდა. აღდგა დაგურის თოხი მიავდა და ძალიან დაღლილი ავოიხნე შემოიკაკა. და მარო შემოგევლო საჭმელი გაგვაქვს. არო უთხრა რას მელაპარაკე. შენავრა ტელევიზორს აღვდა. გენდერული თანასწორობა ეხლა აგერ შეყვალოში უხნაში. ლობიوارი იქაო დაისხი მუნიციპალიტეტი. დაისხი და ჩაცეცხლი. მე გაშუაში რომ მომახარავ. მარო გიმეცვალე მარანში ერთი მიკროფონი მოამოწევ. ვინაც შენიო, მარანი შენიო.
გენდერული თანასწორობა ჩამიგო ამოიტან და ამოიტან ამას დალია უახშია გამოვიდა გადაიხედა ეზოში ჩაიარა და ახლა უნდა რომ თავის ეზოს კიდე მოუაროს ენახი დაგმოსულმაგას ისეთი მორიგით არო ეს შედი გენდერული თანასწორობა კიდე ძალაშია ხო კი ძალაშია ხო და ჩამოდი და მეორე მხარე ამ მორის ამიწია როგორ შეიძლება ქალი იყოს თან იძახდეს რომ მე ვარ სუსტი არსება და მე მოფერება მინდა მასალეთ მე მოფერება მინდა მე მჭირდება ძლიერი მამაკაცი უყურე უკვე აღარ არის თანასწორობა შეგვებული ხარ სისუსტეს და გინდა და მოგწონს რომ სუსტი ხარ მე გჭირდები როგორც ძლიერი უკვე ჩვენ ერთმანეთს აღარ ვდავართ ისმის შეგან სიძლიერე და ამ დროს მე ვუნები რომ ჩვენ ყველაფერს ესნაირად უნდა ვაკეთებდეთ კი ბატონო აცი მოდის მეორე მხარე თუ მე აკეთა ნავსა არა პრობლემა აი ზუსტად ამ გენდერულმა თანასწორობამ მოიტანა ოჯახთან და როგორ არა ოჯახის თავი უნდა იყოს ის ვისაც ტვირთი მეტია რატო მე მაგალითად დღეს ძალიან ბევრი ოჯახი ვიცი რომ ქალები არიან ოჯახში ყველაზე დიდი ტვირთი ვისაც აწევს და ეს მამაკაცები პირიქით პატარცლებივით აყავთ სახლში აქედან გამომდინარე ქალმა დაამტკიცა ის რომ ჯერ ერთი კუნთები დაიყენეს ქალებმა ფიტნეს კლუბებში დადიან და ესეთი კარგი დაკუნთული პრესები ამ დროს მამაკაცებს დღევანდელს ბევრს უყურებ ახალგაზრდა თაობას მამაკაცებს ხრები და უქანდათ ქალებივით და დაკუნები გაუსხებდათ დიდი ბოდიშით გამიგეთ და ეხლა იქ გენდერული თანასწორობა მქნა ეს თუ რა მქნა არ ვიცი უბრალოდ პოლიტიკა ესეთი რომ გინდა თუ არა უნდა ქალი და მამაკაცი ერთმანეთს დაავსოს სხვათა შორის 1978 წელს იყო ეგეთი პიერ კარდენი ფრანგი კაიკეთა რომელსაც ინტერვიუ ჩამოართვა მაშინდელმა საბჭოთა კავშირის ერთ-ერთმა ჟურნალისტმა, რომელიც ესწრებოდა. და ჟურნალისტმა კითხვა ესეთი დაუსვა. 60-იან წლებში 50-იან წლებში ქალთა ფორმები იყო მომრგვალებული. მოდაში მაგალითად მერილინ მონრო, მაგალითად ელიზაბეთ ტეილორი, კლაუდია კარდინალე გამიგე. მაგრამ რატომღაც მე 70-იანი წლებიდან კლაუდია შიფერი და ისინი წამოვიდნენ უკვე. ხო? მათ თეთრად დაუმიცნობდა და უფრო მამაკაცური გარეგნობა მიიღეს რომ თქვენმა ქალებმა. რა პასუხი აქვს ეს? თქვენ იცით ჩემი და ორიენტაცია. ანუ ის იყო შეუძლებელი ეს LGBT-საგადია, მაშინ ფედერაციის. დიდი პოლიტიკი და ეს მინდა რომ აღსანიშნავია. საინტერესოა. ჩემი სექსუალური ორიენტაციის შესახებ ცნობილი. და ჩვენ აი ამ ინდუსტრიაში, რასაც ქვია სამოდელო ძირითადად ჩვენ ეს ხალხი ვართ. მე კოკო შანელი, რომელიც მას დაასწრეს სამოდელო ინდუსტრია, ქალი იყო, მაგრამ მამაკაცები და გამიგეთ? ეს არის ჩემი შურისძიება მამაკაცებს. ანუ ვერასოდეს მე ვინ უნდა მომაქციოს ყურადღება მამაკაცი ხო არ მომაქციოს ყურადღება მე თუ ქალი არ დავიმსგავს ანუ მე თუ ქალს არ დავიმსგავს მაშინ არ იყო პლასტიკური ოპერაცია მე ტრანსექსუალები ვერ ხდებოდი ეს სქესვერიც მამაკაცი იყო ქალური გზნობები ადგა და მან ქალი დაიმსგავსა თვითონ
ხეძვების შეუვიწროა, მხრები გაუგანიერა, დაკუნთა და უკვე ის მამაკაცი, რომელიც მამაკაცია, მასში გაორება წარმოიშვა, აღრევა წარმოიშვა, ის უკვე შეუძლებლად აღარ უღურებს მას. ხვდებით? აი, მოკლე ფსიქოლოგიური არსი. თქვენ თუ დააკვირდებით, ფემინისტი ქალები 80% მას შეგრეჭილია მამაკაცი. ხო. LGBT მამაკაცები აბსოლუტურად ყველა გზით მიემართება. რატო ისინი ერთმანეთს ეხმარებიან? აქ ასე რომ გენდერული თანასწორობა იქ იყოს, სადაც წარმოიშვა. მე არ ვარ არანაირი ფობიები არ ამჭირს, არანაირი ფილიები არ ამჭირს. ვარ ჩვეულებული ქართველი, უკვე ასაკოვანი მამაკაცი, რომელიც უზომოდ ვარ შეყვარებული ქართველ მამას ფორმებიან ხალხს. და არა კატრის საფერხელა ჭოკებს. თქვენი აზრით, ახალგაზრდა ბიჭები რატომ იჭერენ მათსებურად უფროს ქალბატონებთან? ერთ-ერთი აი ეს ტენდენცია, რომ ინფანტილურები არიან ქართველი მამაკაცები და იმიტომ რომ დედები 30 წლამდე ზრდიან მათ და ეს უტრირებას უტეთებდნენ ამას და ეს ბავშვები და ადგენენ და გამოყარეს ეს ბავშვები ქუჩაში და ადრე იყო ესეთი მომენტი, რომ აი რაც შეიძლება უკეთეს საფუნდა აღეზარდათ ბავშვი გამიგებდეს ბავშვი. ეხლა 16 წელს ყოფა მიაღებას დაუშვათ. თვითონ ჩათვალოს შეურაცხყოფას აღებს, მას შეუძლია პატუმში შეშუქოს, ხო? სასამართლოში, ესე იგი გაათანასწორეს, ესე იგი 80 წლის პაპა გაუთანასწორეს 12 წლის შვილიშვილს. ესე და ამ პაპას ეუბნებიან, რომ ის მას დიდი უფლებები აქვს. არა, გენოცვადა. მას არ აქვს უფლებები, იმიტომ რომ მას გამოცდილება არ აქვს. უფლებები მოდის გამოცდილებასთან ერთად. ცოდნასთან ერთად. როგორ შეიძლება, კარგი, მაშინ თოთო ბავშვსაც აქვს, გამიგე, ჩემს 10 თვის შვილიშვილსაც ზუსტად იგივე უფლებები აქვს. მას ჩემზე მეტი უფლებები აქვს, იმიტომ რომ ის თოთოა, ხო? ჯერის მანამ სულწლოვანად არ იქცევა, მანამ ის არ იფიქრებს თავს როგორ მოუაროს. მე მას განუზომელი უფლებები როგორ მიცემ. ეს რას შეუძლია. ამიტომ ის ხო დაიღუპება და ზუსტად ესე იღუპება თაობა. არ გეგონოთ მე არაპროგრესული ადამიანი. პროგრესი სულაც არ ნიშნავს განუზომელ თავისუფლებას. და თავისუფლება დამოუკიდებლობას სულაც არ ნიშნავს. მე მოგცემ თავისუფლებას და დამოუკიდებლობას ვერ იცხოვრებ დამოუკიდებლად. ვაიცხოვე დამოუკიდებლად. მაინც მიტრიალდები სახში და ვინც შენეს თავისუფლება მოგცა მას ეთქვი რომ ბარემ კიდევაც მაჭამე ადამიანი გამიგე თუ და ყურე რა კარგი გენიალურია უფალო ღმერთო თუ გამაჩინე კიდეც მარჩინეო ხო ყურე ამიტომ დამოუკიდებლობას ღებულობ გამოცდილებით სიბრძნე ზოგს სიბრძნე გონია 25 წიგნის დაკითხვა ო, წაიკითხო წიგნები უკეთესად იქნებიო. კი ბატონო. მაგრამ მე გეტყვით ადამიანებს გამიგე და ერთად თუ მოვახერხებთ ალბათ აიჩვენეთ და ჩავთვით და მოგცემ ხალხს გადაშნო პერიფერიაზე. სოფლებში, მთაში. რომელმაც წერა-კითხვას არ იციან ზოგიერთმა, მაგრამ ბრძენი ხარ. რატო საქმეებს ეს გამოცდილები შენ რომ უთოზე ხელს დაიცვა, პატარა ბავშვი უთოზე აღარ დაადეს, აბა მიგზავნა და აღარ დადეს, ხო? მან გამოცდილება მიიღო. და სხვა მოუხოცავ ბავშვებს დღეს გზა გაუხსნეს, კანონებს მიდგებენ. და აქეთ გვარიგებენ, გამიგე რომ ვინ უნდა შევიყვაროთ და ვინ არ უნდა შევიყვაროთ. ეს არის აბსოლუტური იდიოტია. იდიოტიზმში ცხოვრობ.
და მიგვაქანებენ იდიოტიზმში. ეხლა ჩვენ სიყვარულის თემიდან იქეთკენ გავიქეცით ცოტა. კი, მაგრამ ეს ეხება. ურთიერთკავშირშია. ალბათ ამ ახალგაზრდა ბიჭებს პასუხისმგებლობის თავიდან აცილება უნდათ რაღაცა. არა, ისინი სახლიდან არიან გამოყრილები. მათ მისცეს თავისუფლება და შეად და ვინ უნდა აჭამოს? უნდა აჭამოს გაზულუქებულმა როენამ ამიდან სიტყვაზე ვიცი. არა, ნუ ეს ალბათ ტელევიზორში არ უნდა ვამბობდე. საპირისპირო ცხოვრების ახალ პატარა გოგოები მიყვებიან, ანუ უფროს მამაკაცი. ისინი სახლიდან არიან გამოსულები. ეხლა რომელ შობელს მოწონს ის ამბავი, რომ მისი ქალიშვილი გოგონა ადგეს და 60 წლის მამაკაც ადგეს ცილინდრიან მამაკაც გაყვეს რომელსაც თავზე ერთერთ მარა და ჰა სანდრეში უნდა გადაბუდეს და ის უკვე დაემატა. ბატონო ზურა, თქვენ ძალიან გუწევთ რესპონდენტები გავით, მაგრამ საკუთარ დროზე გუწევთ. ერთ საიდუმლოს გაკეთებთ. არ ვიცი ცი. ეს საიდუმლოები გავით. თქვენს წინა რუბრიკაში თქვენ როგორ კეთილსაშვილი რესპონდენტის ამბობაში. იმიტომ დავიბარეთ მოდია. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ მოგიძახო შენ. მგონი ესე პირველი მეგონა რომ ჩემთან გიქნებოდა პირველი ხოლმე და მინდა მოგიძახო ეს ძალიან კარგი წაფა. რა თქმა უნდა ბევრად კიდევ შემოსავლებელი ფიქრობ და თავარია ძალიან თავისუფალი ხალხი. ალბათ ჩემი მაგრამ მე მგონია რომ შენ ძალიან კარგი წამყვანი გაგები და ვიოცებ ბეჯის. ძალიან დიდი მადლობა. ბეჯინერი იყავი რა თავარია და გათხოვდი კარგად და მე შენთან მეგონი აიჩერო მეგონი გახჩერო. მაინც ჩაგდო. მეც გისურვებთ ესე აი ამ სიყვარულით გიყვარდეთ თელი ცხოვრება ყველაფერს ერთმანეთზე. მოკლედ მაყურებლებო ეს როგორც ბატონო ზურამ თქვა ჩემი პირველი დებიუტი იყო ძალიან ნერვიულდი და მოკლედ მივიქნებით მკაცრი შეფასებები. შუა შორის აკეთებდა. ძალიან დიდი მადლობა.